მოხდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად რატომ არის ხო ვთქვათ, აი მხედველობა რაში მჭირდება? იმისთვის, რომ ვიყო დამოუკიდებელი და ვიარო სადაც მინდა და ვაკეთო რაც მინდა, ხო, მაგრამ ამ მიზანს შეიძლება მივაღწიოთ იმითიც, რომ გარემო თუ იქნება შესაბამისი და ხელშემწყობი და მექნება მხარდაჭერა, ეს ყველაფერი წესით ისედაც შესაძლებელი უნდა იყოს. ამიტომ თქვენ, როდესაც მისურვეთ, მე მესმის, რომ რა თქმა უნდა ადამიანებს უნდათ, რომ რაღაც კარგი მითხრან და ძალიან მადლობელი ვარ ამის, რომ კეთილი სურვილების. მაგრამ როდესაც მისურვებთ მხედველობის დაბრუნებას, რაღაცნაირად ისე გამოდის, რომ მისურვებთ, რომ შევიცვალო. ანუ არ მიღებთ ისეც, როგორიც ვარ და რა ვიცი, მე ჩემი თავი მაქვს მიღებული და როიტყვიან შეგვეულიც ვარ და შეჩვეულიც და ამიტომ ძალიან მინდა, რომ თქვენც მე მიმიღოთ ისეთი, როგორიც ვარ, რომ არ ნატრობდეთ, რომ მე კიდევ შევიცვალო, გამოვიცვალო, ხო, ანუ მე არ ვიქნებოდი ალბათ მხედველი რომ ყოფილიყავი, ვიქნებოდი სხვა ადამიანი, ხო, იმიტომ რომ ამან ბევრი რამ განაპირობა ჩემ ცხოვრებაში უსინათლობამ და რა თქმა უნდა შეგიძლიათ მისურვოთ წარმატება და სხვა ნებისმიერი რამე, რაც ჯერთი ჩემზეა დამოკიდებული და მეორე ხო არ ნიშნავს, რომ აი უნდა შევიცვალო აუცილებლად, რომ ვიღაცისთვის ქონდეს რაღაც სიხარულის მიზეზი და საფუძველი.